მოგესალმებით, მოდით ვისაუბროთ ყველაზე გავრცელებულ პრობლემაზე. ბევრს ჰქონიათ ალბათ სიტუაცია, როდესაც სახლში ბრუნდებით საღამოს, სამსახურის შემდეგ და რაღაც გხვდებათ გაფუჭებული ან თუნდაც მოსათმებული სახლში. თქვენ ბრაზდებით და შემდეგ ეჩხუბებით. მისი თავის დახრა და მონანიებული თვალები სულაც არ ნიშნავს, რომ მან თავის საქციელი გაიაზრა. ეს არის უბრალოდ რეაქცია თქვენს გაბრაზებულ ტონსა და სხეულის ენაზე. ძაღლი გრძნობს თქვენს ემოციურ მდგომარეობას და თავიდან ცდილობს აიცილოს კონფლიქტი. ის რეაგირებს მხოლოდ ახლანდელ მომენტზე და არა რამოდენიმე საათის წინ მომხდარ მოვლენაზე. ამიტომ თავი შევიკავოთ, რადგან შეიძლება ამ მომენტში კარგ რამეს აკეთებდა და ამ ჩვენი რეაქციით მას ეს დავუშალოთ. მოსაქმებას რაც შეეხება, თუ ჩვენ სხვა გზა არ გვაქვს და სამსახურიდან მოსვლისას მოსაქმებული გვხვდება, ერთადერთი გამოსავალია ის, რომ მაშინ, როდესაც ჩვენ დაგვყავს, იქ მოსაქმებული შევაქოთ. უბრალოდ ვესაუბროთ ძაღლებს იმ ენაზე, რა ენაც ესმით. წარმატებებს გისურვებთ.